და გავეს დავით გოგონია და კიდევ ერთი ბიჭი. Და მე იმას მე ერთ ვიტყვი რომ დღევანდელ დღეს, როდესაც აგრესორი ქვეყნის საჩოსთან ჩაატარებ აქციას რომ ყირიმი რუსეთია, მე ვიტყვი რომ ეს არის ერის ღალატი. Და ეს ადამიანები არავის შეურაცხყოფას არ მიყვარს, არავის შეურაცხყოფის მიყენება და ეს ადამიანები არიან გაყიდეს სული. Გაყიდეს სული 37 მანეთა და უბრალოდ სირცხვილია ხალხო რა. Ai ამას ვიტყოდი, ნამდვილი ნამდვილად სირცხვილია, როდესაც დღევანდელ დღეს ასეთ რაღაცას გააკეთებ. Da, როგორც ჩვენ ნახეთ ისინი გაიპარნენ ჩუმად, იმიტომ რომ შეეშინდათ ალბათ რომ პატრიოტი ადამიანები უფრო მეტი არ მოჩნდით საქართველოს და ესეცაოდ აქციის სლოგანი ესეთი იყო. Როდესაც ფეისბუქი გამოცხადა და აფხაზეთი საქართველო და ყირიმი უკრაინა ჩვენი ანუ საპირისპირო აქციაც ფეისბუქზე გამოცხადა და მოდი უბრალოდ როგორც ერთი ჩვეულებრივი მოქალაქე. Დავიხადო. რასაც ამბობ. დიახ. ყველაფერი ძალიან კარგად აქვს ჩამოყალიბებული. Ვისი? პუტინი, ჰიტლერი და კიმ. ვინდეთერა ეგა. Ari ასეთი აგრები. Მოდი რა, აი, აი, და ჯიბეში და წადი და ბიზნეს მოუყევი რა. მიდი რა, მიდი. 21 საუკუნეში დებილები ხო არა? დავამთავრე ყველი დემაგოგიის მოსმენა, დავამთავრე ინტერნეტის ეპოქაში. აბრძანდით აქედან, წაბრძანდით, წაბრძანდით. თქვენ მიბრძანდეთ. თქვენი ადგილი არ არის ახ. აბრძანდით, თქვენ ვის წარმოადგენთ? მე ვარ თავისუფალი მოქალაქე და ჩემ თავს წარმოვადგენ. ასე ვარ. თქვენ თავისუფალი არ ხართ, ბიზნეს გავლენის ქვეშ ხართ და ფულს იღებ და მე არავისგან არ ვიღებ ფულს რა. არა ბიჭო, არ იღებ, ხო არ ვიცი ეხლა რა. საიდან ვიცი, თავში რო გიყრა ბიზნამ და ხმა რო არ მოიღე, ფული რო არ ქონდა იქედან აღებული და გასაკეთებლად განცხად ექსპერტები რა. სიამოვნებ ძალიან ეხლა აქ ეს. გამყიდველი საქართველოს რამდანე ბატონო იოსებ რამდანე სულ არ არჩიცნო არის ზებრას ბატონ თქვენ არა ბატონ ჩამოხვეჭი თქვენ არიცნო ზებრას ისეი სრული უნამსობა ზებრას ბატონს არის აი ბომში ჩემი მეგობარი აა ძალიან კარგია რა რამდანე იცნობდით ხო რატომ შეგიწყვით და დაფინანსება და აღარ იცნობთ ხო იქნებ ხუთიანიც მოხაზოთ ეხლა არჩევნებზე უკაცრავ